კვების ობიექტი ცეცხლი აინთო გაფართოებას აქტიურად აგრძელებს. ქართული სწრაფი კვების ბრენდი მიმდინარე წელს დამატებით 2 ფილიალის დამატებას აპირებს და გეგმავს წლის ბოლომდე კი ჯამში უკვე 5 ქსელით იქნება წარმოდგენილი. კომპანიაში აცხადებენ, რომ ახალი ფილიალები წარმატების ზრდასთან ერთად დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნასაც შეუწყობს ხელს. პარალელურად კი ბრენდი მენიუს გაფართოებასაც გეგმავს და განვითარების ახალ ეტაპზე გადასვლას. რა განაპირობებს ქსელის ზრდას, როგორი არის სამომავლო განვითარების სტრატეგია და ცეცხლი აინთოს გუნდის შემთხვევაში სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს ეთერში. ცეცხლი აინთოს თანადამფუძნებელი გიორგი ახსაბაძე არის საქმე ინტილოს სტუმარი. დილამშვიდობისა. გამარჯობა, მივესალმებით ტელემაყურებელსაც. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. მადლობა. მოკლედ ჩვენ ვაპირებთ განვითარებას, ვაპირებთ გაზრდას. გვინდა რომ რაღაც ეს ქართული ტრადიციული ძველი რაც არის ეს მწვადი და ახალი მიწოდების სერვისი დრო და ასე შემდეგ იყოს ძალიან ისე თანხვედრაში. მოკლედ ახლებურ კვების ქსელს ვქმნით ჯერჯერობით წარმატებით. გეგმები დიდია. ნახოთ მომავალში რა იქნება, მაგრამ პირველ ეტაპზე გვინდა რომ მთლიანად მოვიცვათ თბილისი. გვაქვს ამჟამად 3 ფილიალი. წლის ბოლომდე გვექნება კიდევ 2. უნდა ვთქვა ისიც, რომ ერთ-ერთი ფილიალი იქნება ოდნავ განსხვავებული კონცეფციის, გამომდინარე იქიდან, რომ ხსნით ცოტა განსხვავებულ სივრცეში. და რაც გულისხმობს, შეგვიძლია ავხსნათ? კი, რა თქმა უნდა, გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ვართ მაინც სწრაფი კვების ობიექტი, ასე ვთქვათ, fast food. და მხოლოდ ჩვენთან არის კვება და ძალიან მცირე რაოდენობით არის ალკოჰოლური სასმელი. შემოვიფარგლებით მხოლოდ ლუდით. რაც შეეხება მეოთხე ფილიალს, ან მეოთხე იქნება, ან მეხუთე, არ ვიცი დროში როგორ იქნება იქ. იქნება ოდნავ განსხვავებული, იმიტომ რომ ფიქრობთ სასმელიც გქონდეს. იქნება თამბაქოს ფაბრიკა, რომელიც არის ცეხის გვერდით, გეცოდინებათ ეს. და იქ გვინდა რომ რაღაც განსხვავებული კონცეფცია იყოს და ვნახოთ რა როგორ წავა, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც მუშაობის პროცესში არის ეს პროექტი და მაგრამ ბაზარზე მოთხოვნა გაჩნდა მსგავსი შეთავაზების. კი, რა თქმა უნდა, იმ ტერიტორიაზე იქნება ბევრი კაფეები, ბარები, კოქტეილ ბარები და ასე შემდეგ და ფიზიკურად არ გამოვა რომ არ გქონდეს ეს სასმელი, ამიტომ ჩვენც უნდა დავტესტოთ რა როგორ იქნება. თუმცა ეს დანარჩენ ფილიალებს რა თქმა უნდა არ შეეხება. ეს იქნება მხოლოდ აქ. მხოლოდ ერთ ფილიალში. დღეს არის 3 ობიექტით წარმოდგენილი ცეცხლი აინთო. 3 მოქმედი ობიექტით არის დიახ. 26 წლის ბოლომდე კიდევ 2-ის დამატებას გეგმავს. მაგრამ 5-ვე ობიექტი იქნება დედაქალაქში. კი, ჯერჯერობით გვინდა რომ თბილისი ავითვისოთ და მერე აუცილებლად გვინდა ბათუმი. სხვა ქალაქებსაც ვნახავთ, რამდენად იქნება მოთხოვნა და სამომავლოდ ქვეყნის გარეთაც გვინდა რომ აუცილებლად გავიდეთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად შეგრძნება გვაქვს რომ რაღაც ქართულ საქმეს ვაკეთებთ. ეს მეც და ჩემს მეგობარსაც და თანადამფუძნებელს დიახ პარტნიორს ეგეთი შეგრძნება გვაქვს რომ რაღაცა ქართულს ვაკეთებთ და გვინდა რომ იყოს ერთ-ერთი გამორჩეული ქართული ფასტფუდი. რო გადავხედოთ ბაზარზე, ესე ქართული არაფერი არ არის. ანუ ბევრი ფასტფუდია, რა თქმა უნდა, ბევრი ტიპის კვების ობიექტია, თუმცა ესე კონკრეტულად ქართული, ამ კონცეფციასაც არა, უბრალოდ ქართული ფასტფუდი არ არსებობს. ჩემი აზრით არ არსებობს ყოველ შემთხვევაში და ნუ ყველაფერი არის დაკოპირებული ზოგი ამერიკიდან, ზოგი ევროპიდან, ზოგი თურქეთიდან და ასე შემდეგ რა. თუ გაქვთ უკვე მოაზრებული ბაზარი საექსპორტო, სადაც შეიძლება რომ ცეცხლი აინთო ვიხილოთ. სადანთებთ ამ შემთხვევაში ცეცხლს? ჩვენს პროდუქციას ჩემი აზრით ყველგან აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, მაგრამ ნუ პირველი ალბათ ამერიკაა, რა თქმა უნდა. შეერთებული შტატებისკენ მიდიხართ პირდაპირ? წარმოუდგენლად დიდი ბაზარი. მაინც საქართველოს შეზღუდული. ამერიკა გაცილებით დიდი ბაზარი. ნახოთ, ჩვენ უფრო ბრენდის კუთხით გვინდა განვითარება. ბრენდის კუთხით, რომ ვიყოთ ამით ვიპოზიციონიროთ. ბრენდი ვიყურებით 10 წლის მერე რა იქნება, 15 წლის, 20 წლის მერე. მე ერთის მხრივ 26 წლის გეგმებში ცეცხლი აინთოს გუნდში არის გაფართოება, თუმცა მათ შორის ასორტიმენტების და მიწოდების ნაწილში, რაც შეუძლია რომ მომხმარებელმა ეს ასორტიმენტი უფრო მრავალფეროვანი დახვდეს. ამ მიმართულებითაც თუ გეგმავთ წელს მუშაობას. ჩვენი მიზანი არის, რომ საბოლოო ჯამში გავხდეთ სწრაფი კვების ტიპის რესტორანი. სწრაფი კვების ტიპის რესტორანი მოიაზრებს იმასაც, რომ
თქვათ კონდეს დესერტის, მაგრამ ხა მწვადი და დესერტი რა წარმოგიდგენია, ნამცხვარი და ასე კექსი ეგეთი რამე არ იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ იქნება კონცეფციის ფარგლებში აუცილებლად. მენიუც უნდა გაიზარდოს, ცოტათი, მაგრამ აუცილებლად გაიზრდება. და ნახოთ, გვინდა რომ ესეთი შეკრული სწრაფი კვების ტიპის რესტორანი ვიყოთ. თუმცა ეს არის სამომავლო გეგმები ჯერჯერობით. ძალიან შორეული არის, რა თქმა უნდა, ძალიან შორეული. გიორგი, აუცილებლად უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ თქვენ მაინც ერთის მხრივ შეიძლება ქართულ საქმეს და შეიძლება არა ქართულ საქმეს ემსახურებით, თუმცა მეორეს მხრივ ხართ სწრაფი კვების ბიზნესში. ზოგადად აი ეს ბაზარი საქართველოში როგორ ვითარდება? თქვენ თქვით, რომ გარკვეული ტიპის სწრაფი კვების ობიექტები არის კოპირება სხვა ქვეყნის, თუმცა როგორი არის ეს დინამიკა, როგორ ვითარდება და თვითონ სწრაფი კვების მიმართულებით მომხმარებლის მოთხოვნა რამდენად გაზრდილი არის იმ სწრაფი ტემპის გათვალისწინებით, რა დროშიც ახლა ვცხოვრობთ? ძალიან გაზრდილია. პანდემიამ განსაკუთრებით შეცვალა ადამიანების ქცევა. 20-21, 20-22 წლის შემდეგ დელივერის მიმართულებაც ძალიან დაიხვეწა. დელივერის მიმართულებაც ძალიან განვითარდა და ზოგადად ცხოვრების ტემპი არის იმდენად დაჩქარებული, რომ აღარ აქვს ადამიანებს იმდენი დრო ფუფუნება, თუნდაც შესვენებაზე გავიდეს და თქვა 2 საათი ელოდოს ჭამას. პლუს ეს ამდენი საცობები ქალაქში ძალიან რთული არის, ამიტომ ამ მიმართულებით სწრაფი კვების მიმართულები და ზოგადად თუნდაც კვების სფეროში, ნებისმიერ სფეროში სერვისი, დახვეწილი სერვისი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოთხოვნა მიწოდება. ამ შემთხვევაში გულისხმობ უბრალოდ შეკვეთას და შეკვეთის დროს გულისხმობ რა. მიტანის სერვისიც ასე თუ ისე დროსთან ერთად განვითარდა ხო ქვეყანაში? რა თქმა უნდა, დაიხოდა, რა თქმა უნდა, მანდაც არის პატარ-პატარა ხარვეზები, მანდაც არის როგორც ვთქვი, კადრების პრობლემა, იგივე კურიერების მაგრამ რა შედარება? თქვენ შემთხვევაში აი როგორც ბიზნესი, რომელიც სარგებლობთ მიტანის სერვისით, იგივე თუნდაც ბოლო გადაწყვეტილებები ხო უცხოელების დასაქმება და ასე შემდეგ საკურიერო მომსახურებაში. თუ აისახა ბიზნესი, ანუ თქვენნაირ ბიზნესზე თუ მოახდინა გავლენა? ჩვენ მე შემიძლია მხოლოდ ჩემ თავზე ვისაუბრო, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენი პროდუქცია იმდენად ქართულია, რომ ჯერჯერობით უცხოელის ინტეგრაცია ვერ მოხდება ჩვენთან. მაგრამ კურიერებზე რამდენადაც ვიცი, ეხა რომ მოდის თქვათ 10 კურიერი, ნაწილი არ არის ქართველი. ნაწილი არ არის ქართველი, რამდენიმე თვისწინაც უფრო ხშირად მიწევდა ობიექტებზე ყოფნა, ხა რადგან მიმდინარე 2 პროექტი გვაქვს, რომ ნაკლებად ვარ ობიექტებზე, იქით ვარ გადართული. ტენდენცია ამ ეტაპზე არ ვიცი დღესდღეობით, მაგრამ კურიერების ნაწილში არიან ქართველებიც, არიან უცხოელებიც. ჩვენთან ჯერჯერობით მხოლოდ ქართველები არიან. ეს კარგიც არის და ცუდიც არის ერთი იმ თვალსაზრისით, რომ ზოგადად კადრების დეფიციტი არის სამწუხაროდ ბაზარზე. კადრების დეფიციტი როგორც მიტანის სერვისში თუ თქვენ შემთხვევაში მომსახურების? ჩვენ შემთხვევაში მომსახურების ნაწილში, ჩვენ შემთხვევაშიც არის, ეხა ეს ახალი არ არის. ჰორეკა სექტორში ზოგადად ჭირს ქვეყანაში კადრები, კვალიფიციური მით უმეტეს, მაგრამ ჰორეკა სექტორს უფრო განსაკუთრებით ეტყობა ხოლმე. როგორი მოლოდინები გაქვთ გიორგი ფასებთან მიმართებით და თუ რას უნდა ელოდოს მომხმარებელი თუნდაც ცეცხლიანითოს შემთხვევაში? ჯერჯერობით სტაბილურად ვინარჩუნებთ ჩვენ 7 ივლისს, ხვდებით 3 წლის, რაც ვართ უკვე ბაზარზე. და ფასების გაძვირება, ბევრი რაღაცის ხარჯზე შევძელით, რომ მხოლოდ ერთხელ მოხდა. ისიც გაიზარდა დაახლოებით 20-25%-ით. თუმცა ჩვენ როცა მუშაობა დავიწყეთ იმასთან შედარებით, ნებისმიერი სახის პროდუქცია, რასაც ჩვენ ვიღებდით მომწოდებლებისგან, 35%-ით, 40%-ით მაინც არის გაძვირებული თითქმის ყველაფერი. თავისთავად ხელფასების მომატებაც გვიწევს, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად შევძელით, რომ მხოლოდ 20-25%-ით გავაძვირეთ პროდუქცია, მეტით არა. ჯერჯერობით არ იგეგმება, თუმცა რა ვიცი, ეგ მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული სამწუხაროდ. კარგი, ესე იგი 20-26-ში ველით კიდევ 2 ობიექტის დამატებას ცეცხლიანითოსგან და ძალიან მალე გელით უკვე საექსპორტო მიმართულებითაც სიახლეებით საქმიან დილაში. ჩვენს იმედით ვართ. მადლობა გიორგის სტუმრობისთვის. გიორგი აღსაბაძე ცეცხლიანითოს თანადამფუძნებელი სტუმრობდა საქმიანი დილას ეთერს.